მამისა და დაძისა და სულის თათმისათა. დღეს წაკითხო სახარებაში მოყვანილი იყო მაგალითი რომ იოანე ნათლისმცემელი ხას ნათავდა იორდანე მდინარეში და მოუწოდებდა სინანულისკენ. სინანული კიდე რა არის? როცა ადამიანი ხვდება რომ ცოდვილია და ემსგავსება სავსებულის თავთავს. სავსებულის თავთავი როგორია? თავდახრილია. ასევე ხშირად ვადარება სისხლი რო შემოდის ტაძარი იქნება თუ ოთახი იქნება ჩვენ ხედავთ ის ნაწილაკებს ახლა კიდე შეიძლება თქვა რომ არ არისო ასევე გულში თუ ღმერთი შემოვიდა იმას ქვია სულიწმინდა ღვთისმადლი შენ თავისუფლდები განგეთრისაგან შენ ესე დაინახავ შენ ცოდვებს იმიტომ რომ მარტო გარეგნული ცოდვები არაა ცოდვები ეს ხუდობა იქნება ყაშაღობა თუ მუშობა ცოდვა განგითხვა ცოდვა ამბარდავნება ცოდვა ეგოიზმი მაგრამ ამას ყველაფერს გებულობ, როცა მოდიხარ ეკლესიაში და რამდენია მორწმუნე ადამიანია 90% ქართველი, ისაც ქვია ქართველი და ამ დროს ამხსარებელია მარტო 15%. ან 10%. ეს თავს ნიშნავს, რომ ქართველები ვერ ხედავენ საკუთარ თავში ცოდვებს. სანდესანდებენ მორწმუნეები არიან და თუ ვერ ხედავ მაშინ ვარდები ამბარდავნებაში, მაშინ კიდე სხვისი გამოსწორება. და თუ შენ თავში დაინახავ ცოდვებს მაშინ ილოცებ თუ ვიღაცა ცოდავს, შეგეცოდება ეს. შენ მიხვდები რომ ეს ძირიწინაოსებში წერია მიწღანენ ჩვენობა შეგვიწღანენ ჩვენ რამე თუ ყოვლისავე სიტყვის მიცემისგან უღონო ვართ. თუ მიხვდები რომ სუსტი ხარ, მე დაიწყებ ლოცვას. შენ თავს კი არ ენდობი, ენდობი ღმერთსა. შენ გიჩნდება სული რომ სული განაგებდეს სხეულს, მაგრამ ეს შეუძლებელია ღმერთის ძალის გარეშე და ღმერთის ძალა მოდის ლოცვით, მარხვით და ნათლისმცემელი რო ნათავდა წყალში ხას ეუნებოდა რომ ჩემ შემდეგ მოვაო რომელიც მოგნათავთო სულიწმინდითო და ეს როგორ ხდება როცა ჩვენ ვინათლებით ვიბესებით სულიწმინდით ასევე ხვალ არის ნათლისღების დღე რო არის მათო ნათლისღების დღე კი არ არის ქვია ღვთის განცხადება რას ქვია როცა გუშინ ჩავიდა იორდანეში მაცხვარიო სახარებაში წერია რომ მამა ღმერთისგან მოისმაო ხმა ეს არის თუ ძე ჩემი საყვარელიო და სულიწმინდა გადმოვიდა ტრედის სახეთო ესე იგი სამების განცხადებაც არის ხვალ და გილოცავ თვალინდელ დღეს და ყველა დღესასწაული ეს ნათლისღება იქნება თუ შობა იქნება თუ აღდგომა და ყოველი კვირა დღესასწაული იმიტომ რომ ქრისტიანი კაცი უნდა ემზადებოდეს აღსარებას ზიარებისთვის და ხშირად ვადარებ როგორც სხეული იწმინდება პირი იქნება თუ სხეული წყლით და საბნით ასევე სული იწმინდება აღსარებას ზიარების საიდუმლოთი რა ნაწინასთან მეტყველები რომ ოჯახში შემოვაო ოჯახებში ეშმაკიო ხუთი სახითო და რქები იქნება სახურავზეო და ახლა ვწუნდები რომ ეს ასეა რატო იმიტომ რომ 4 მასმედია მინიმუმ რომელიც წესავს სიძულვის საზოგადოებაში და სიძულვილი კიდე რა ეს ის თუ სიძულვიში ხარ რას გიშვენებს ეს სანდიდანთება და სიძულვი პოლიტიკური მოსაზრებების გამო ითესება და ეს ჩვენ რო დაინახავთ რომ აი დავუშვათ არის ოპოზიციური არხები იქ თუ მარტო ცუს ლაპარაკობენ თავრობაზე და კარგს ერთსაც არ იტყვიან ესე იგი ისინი არ არის იმათში არაა სიმართლე შეუძლებელია რაც არ უნდა ცუდი კაცი მაგდათ კომუნისტები ავიღოთ ღმერთს უარყოფდნენ ამიტყვდნენ ცუდები მაგრამ მაგ დროს ესაც კომუნისტური წყობა ქვია უფასო მედიცინა იყო უფასო სწავლება იყო ახლა კიდე ფული თუ არა გაქვს კარგად ვერასწავლის შენ შვილსა ესე იგი ბევრი კარგი იყო, ესე იგი, როცა შენ ღმერთთან ახარ, მაშინ კარგი ოპოზიცია, კარგია. რომ შენ ესე იგი თვალს უხელ მთავრობას შენ მის შეცდომებზე. ასევე მთავრობამაც მარტო ცუდი კი არ უნდა თქვას ოპოზიციაში, უნდა გაითვალისწინოს ესე იგი იმათი ესე ისინი შენიშვნები და გამოსწორდეს. და ესე იგი ეს როდის ხდება? ეს როცა ხდება ადამიანები არიან ღმერთთან. პოზიცია თუ ოპოზიცია, თესავი ერთმანეთს სიძულვის ეს ხარშის გადადის. ისინი სკამების გამო ებრძვიან. შენ კიდე შენში სიძულვია და სიძულვით თუ მოკვდები. რამდენია ასე? ხო ხედავ. წინამძღვარი კი ვარ, მაგრამ ხშირად დავდივარ თბილისში და ვხედავ რომ საზოგადოებაში დაწესილია სიძულვილი. და სიძულვით თუ მოკვდები, ვერ ცხონდები. ვერ ცხონდები და ღმერთმა მოგცეს ყვავის ნიჭი ხმე. უნდა მივიღოთ სხვა ესე იგი სხვადასხვა მოსაზრებების გამო არ უნდა შევიძინოთ ერთმანეთი. და ეს ხდება და თან მithumedes უფალი რას ითხოვს ჩვენგან როცა ვინათლებით. სახარება, უფალი,
რა წერია რომ გიყვარდეს დერი შენი მარტო მოყვარები არ გიყო თუ მარტო მოყვარები გიყვარსო ესე იგი არ ახარ ქრისტიანიო და კიდე რა ხდება ამას მედით ის ხდება რომ აი მთავარი ეს 30 წელია საბჭოთა კავშირი დაიშალა ყველა კი ამას მედია კი არა ხალხისთვის მთავარი გახდა მატერიალური კეთილდღეობა ესე იგი და ეს ნეობა იყო ამოღებული და ამ 30 წლის განმავლობაში ერთი რაღაცა მიიღეს ამ მთავრობამ პროპაგანდა აიგზავნოსო უზნეობის და ხედავთ რა ამბავი ატყდა ოპოზიციის მესმის ახლა იმას გამიუნდათ მაგრამ შენ როცა მორწმუნე ხარ იმის რომ გეხაროდეს რომ შენი შვილები დაცული იქნება უზნეობის პროპაგანდისაგან რაც ევროკავშირში ხდება სკოლებში პირველი კლასიდან ბედნიერი იყო მას მე ესე იგი როგორც ნათქვამია ეშმაკი შემოდის ეს შემოდის ხდება ეს ნათესავებია ჩემი თუ ახლობლებია ზოგი ჩემი ასაგია და ვხედავ რომ დაკარგული აქვს ღმერთი რატო იმიტომ რომ იმ უმეტესობა ხო სიტყვიჭერაშია და ვხედავ იმას სიზუვეს ხელისუფლებისადმი იმიტომ რომ სიტყვიჭერაშია და ამ დროს შეიძლება რომ მოციქულები იყვნენ ღარიბები ღარიბებად დარჩენ მატერიალურად მაგრამ ადიდებდნენ ღმერთს და რა აზრი აქვს შენ ზიარებას თუ გექნება სიზუსტე ღმერთმა მოგცეს სიყვარულის ნიჭი ჩვენთანაც ღმერთი